დედაქალაქის კიდევ ერთი რეკრეაციული ზონა, რომელიც უკანონო მშენებლობას ეწირება. ამჯერად საბურთალოს რაიონში მდებარე ეგრეთ წოდებული წითელი ბაღის ხეებს ბეტონით ნაგები ფასიანი ავტოსადგომი ჩაანაცვლებს. ობიექტის მშენებლობას ადგილობრივი მოსახლეობა აპროტესტებს, თუმცა საჯარო კომენტარისგან თავს იკავებს. როგორც ირკვევა, ობიექტი მერიის ზედამხედველობის სამსახურმა არაერთხელ დააჯარიმა, თუმცა სანქციების მიუხედავად მეპატრონე მშენებლობას მაინც განაგრძობს. სადაც ახლა ბეტონის ავტოსადგომის მშენებლობა მიმდინარეობს, რამდენიმე თვის წინ წითელბაღში ჩასასვლელი ხეებით დაბურული ტერიტორია და ბილიკი იყო. ის, რომ მშენებლობას საბურთალოს რაიონში არსებული რეკრეაციული ზონა წითელი ბაღის ნაწილი ეწირება, ამას ბეტონის ღუდაში მოქცეული რამდენიმე ხეც მოწმობს, რომელიც ამ ეტაპზე გაჩეხვას გადაურჩა. აღნიშნულ მშენებლობას ადგილობრივი მცხოვრებლები სოციალური ქსელით აპროტესტებენ, თუმცა სატელევიზიო კომენტარისგან თავს იკავებენ. ადგილობრივებისგან ისიც გამარკვიეთ, რომ შენებარე ობიექტი ბიზნესმენ ხუჩა მაკაცარიას ეკუთვნის, რომელიც პარკში მოჭრილი ხეების ნაცვლად ფასიან ავტოსადგომს აშენებს. ინფორმაციას ობიექტის წინ აღმართული ნიშნულიც ამყარებს, რომელზეც სიტი პარკის ნიშანია დატანილი. შენებარე ობიექტის უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომელმა პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე აიღო და კითხვებზე ხელმძღვანელის ნაცვლად გვიპასუხა. ანუ რა შენდება და ვისია ეს ტერიტორია? შენდება სახლი. სახლი? სიტი პარკელა შუაში. ამ ტერიტორიაზე დგას და არა ქუჩაში დგას საქმე. ქუჩა ტერიტორია. არის ასეთი ქუჩა. ქუჩა? გვარისგან თავს შევიკავე. მაკაცარია. ქუჩას ვერ ნახავ ჩვენ ახლა. არის მკოფება ქუჩა. საერთოდ საქართველოში არ არის თუ? არ არის საქართველოში. ბიზნესმენი ხუჩა მაკაცარია შეპეს თბილისის მიკროავტობუსის მფლობელი და საქართველოსა და ლიბერტი ბანკის ყოფილი აქციონერია. დედაქალაქის ზედამხედველობის სამსახურში განგვიმარტეს, რომ მაკაცარია მათი უწყების მიერ სოლიდური თანხით არაერთხელ იქნა დაჯარიმებული, თუმცა წინააღმდეგობის მიუხედავად მეპატრონემ დადგენილება გაასაჩივრა და კანონდარღვევით მშენებლობას ისევ განაგრძობს. ობიექტთან დაკავშირებით, რაზეც სამსახურს აქვს მიღებული უკვე გადაწყვეტილება და გამოტანილია დადგენილება, სამართალდამღვევის მიერ არ მოხდა დარღვევის გამოსწორება და შესაბამისად სამსახურის მიერ 2015 წლის 7 ოქტომბერს მიღებული იქნა დადგენილება და ეს ადამიანები დაჯერდნენ 10000 ლარით. ბრძანება 325 ბრძანება არის, თუ არ ვთქვი, 25 თებერვალს არ ჩაბარებია თვითონ მხარეს, რათა გახორცელა შესაბამისი ზომები და ანუ შევიდა საქმის ძალაში ან გაასაჩიროს უკვე სასამართლოში. მერიის ზედამხედველობის სამსახურში ამბობენ, რომ დადგენილებას, რომლის მიხედვითაც უკანონო ობიექტის დაჯარიმება მოხდა, ხელახლა გადახედავენ და აღსრულების ეროვნული სააგენტოს უშუალო ჩარებით შენობის დემონტაჟს მოახდენენ.